ღამით, რასაც ყვება არაერთი ადამიანი, ვინც დღეს ხდომაზე მოგზანდა და უკვე დილით მორეცხილი რუსთაველი, რიგში ჩამწკრივებული ხელოვანები ჩვენ რა თქმა უნდა ოფიციალურ დოკუმენტზე დაყრდნობით მათ სიასაც ვინც ქართველი ხალხის სისხლით მორწყულ რუსთაველზე დაჯილდოვდა მათ სიასაც დაურთავთ ჩვენს დასკვნას იქ იყვნენ გამოჩენილი ადამიანები უცხოელებიც საქართველოს ფარგლებს მიღმა მოღვაწეები და არაერთი ისეთი ადამიანი რომელიც გარდაცვლილი ან კვლავ ცოცხალია და შეუძლია უკვე ჯანსაღად შეაფასოს რამდენად სწორი იყო მათი მხრიდან ასეთ პირობებში საპრეზიდენტო ორდენის მიღება და მე მინდა ყველა იმ ადამიანს პატივი მივაგო ვინც გაბედა და სააკაშვილს სხვადასხვა ვითარებაში სხვადასხვა დროს თუმცა მათი რიცხვი იყო ძალიან მცირე უარი უთხრა ჯილდოზე და ასეთი იყო პირველი ვინც მახსენდება და ყოველთვის მემახსოვრება მსახიობი ნოდარ მგალობლიშვილი რომელიც ხმალა მოღებული ებრძოდა იმ რეჟიმს და მან იუკადრისა და საკუთარი ღირსების შელახვად მიიჩნია სააკაშვილის ხელით მიღებული ღირსების ორდენი რომელიც უკან დაუბრუნა როგორც ჩანს იმ დილით ასეთები ცოტანი აღმოჩნდნენ და ბევრმა ადამიანმა ეს ჯილდო მიიღო კიდეც იქ იყო კონცერტიც და საზეიმო ვითარება თითქოს წინა ღამით არაფერი არ მომხდარა და აი ამ ყველაფრის პარალელურად იქვე ჯიხურზის სახურავზე ორი ცხედარი განისვენებდა რომელიც წინა ღამით ხელისუფლებამ სახელმწიფოს ხელით მოკლა. ვთხოვოთ ბატონ ლუკას რომ შემოგზანდეს დარბაზში დღეს ბატონი ლუკა კურტანიძე არის ბოლო პირი ვისაც გამოვკითხავთ ხვალ 4 ჟურნალისტი გვეყოლება მედიისა და გამოხატვის თავისუფლების თემაზე ესენი არიან ბატონები ვახტანგ ხუზმიაშვილი, გიორგი იაკობაშვილი, ბონდო მძინარაშვილი და გიორგი მამაცაშვილი, ასევე ბექა სივსივაძე 5 ჯამში ბოდიში, რომლებიც მოგვითხრობენ ხვალ იმასთან დაკავშირებით თუ როგორი ვითარება იყო მედია თავისუფლების მიმართულებით სააკაშვილის რეჟიმის დროს და არაერთი მათგანი არის 26 მაისის დაზარალებულიც. მობრძანდით, მოგესალმებით, დაბრძანდით თუ შეიძლება. ბატონო ლუკა, თქვენ ასეთია პროცედურა, რომ პირველ რიგში უნდა გაგაფრთხილოთ, თქვენს წინ არის დოკუმენტი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ კითხვებზე უარი ან პასუხისთვის თავის არიდება, ან კიდევ განზრახ ახსნა განმარტების მოცემა იჯება სისხლის სამართლის წესით. გთხოვთ ამის დასტურად ხელი მოაწეროთ დოკუმენტს, თუ არ შეწუხდებით და კომისიის სახელით მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის. ჩვენ ყველას ძალიან გვახარებს თქვენი ხილვა. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მადლობა ჩემი აზრის დაფიქსირების საშუალებისთვის. ასევე სანამ მოაწერთ ხელს, ვიტყვი რომ ღვთის წინაშე ვიტყვის სიტყვას, რომ ვიტყვის სიმართლეს და მხოლოდ სიმართლეს და არა სიმართლეს გარდა სხვა რამეს. სანამ თქვენ ხელს მოაწერთ, ვისარგებლებ შემთხვევით და დროით და ხაზგასმით აღნიშნავ, რომ ჩვენთან კომისიაზე ბრძანდება ლუკა კურტანიძე, თავისუფალი სტილით მოჭიდავე, ერთ-ერთი ლეგენდა ქართული სპორტის, თქვენ ბრძანდებით ოლიმპიური თამაშების ბრინჯაოს პრიზიორი ორგზის. ეს იყო 1996 წელს, შემდეგ 2000 წელს. თქვენ ასევე ბრძანდებით მსოფლიოს ორგზის ჩემპიონი, მიყოლებით 2002 წელს, შემდეგ 2003 წელს გვასახელეთ ევროპის 5გზის ჩემპიონი ხართ 90-იანი წლებიდან, შემდეგ 2001 წელს და ბოლო ეს პრიზი იყო 2005 წელს. რასაკვირველია ხართ არაერთგზის საქართველოს საუკეთესო სპორტსმენი სხვადასხვა წლებში და გაქვთ არაერთი საერთაშორისო და ეროვნული, მათ შორის საპრეზიდენტო ჯილდო და ორდენი მიღებული და ჩვენ ძალიან მოხარულნი ვართ, რომ თქვენ უკვე ახლა ხართ წარმოდგენილი ოლიმპიურ მოძრაობაში და ოლიმპიური კომიტეტის წევრი ბრძანდებით. წარმატებებს გისურვებთ მომავალშიც ქართული სპორტის საკეთილდღეოდ. ბატონო ლუკა, თქვენ ჩვენ მოგიწვიეთ 2011 წლის 26 მაისის
გამთენიას 25 მაისი იყო 26 თენდებოდა აი აქ ჩვენი შენობის პარლამენტის შენობის რუსთაველის გამზირზე თქვენი და სხვა ლიდერების წინამძღოლობით იმართებოდა აქცია, მშვიდობიანი აქცია, ეს სასამართლოს აქვს დადასტურებული. ამიტომ ეს დიდი დავას ვერ გამოიწვევს ვერავიში თუ არა ხარ ლევან ქარდავა და ვანო მერაბიშვილი ეჭქვეშ ვერ დააყენებ იმას იყო თუ არა ეს მშვიდობიანი აქცია. რას აკეთებდით თქვენ ამ დროს, რატომ იყავით ამ მოძრაობაში ჩართული? ჩვენ გვახსოვს თქვენი ბატონ სოსო ჯაჭვლიანთან ერთად, არა მხოლოდ მასთან ერთად, არაერთი აქცია და პროტესტის გემარში იქნებოდა ეს კილომეტრებით მსვლელობა, სხვადასხვა ადგილას სამშობლოს გვერდით ყოფნა. აი ეს ყოველივე რო გითხრათ, მაგრამ 26 მაისზე აქცენტით. როგორ განვითარდა მოვლენები და თქვენ იყავით თუ არა მსხვერპლი და თუ იყავით რა განხორციელდა თქვენ წინააღმდეგ, გთხოვთ. ჩემთვის უდიდესი პატივია პარლამენტის შენობაში იმ ხელისუფალთან ვის დღეს პარლამენტია და ვინც ქვეყანას მართავს, მათ წინაშე წავსდგე და თქვა სიმართლე იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც ბევრი სიცოცხლე შეიწირა და ასევე შემდგომ ამ დარბევისა და დასჯის შემდეგ ადამიანები წლების განმავლობაში ამ ტრამვით, ამ ტრაგედიით სხვადასხვა ავადმყოფობებით გარდაიცვალნენ. სანამ მე თუ მომცემთ უფლება, სანამ დავიწყებდე 25-26 მაისს საუბარს, ერთი მინდა რომ მადლობა გითხრა თქვენ რომ მთელი ჩემი კარიერის ხაზგასმისათვის და ასევე მე უბრალოდ მინდა დავაფიქსირო რომ მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება ემსახურებოდი საქართველოს მის პირველი დღიდან, მისი დამოუკიდებლობის დაბადების დღიდანვე ვიყავი ის ადამიანი, რომელიც სახელმწიფოებრიობას აძლიერებდა იმ სფეროში, რომელსაც სპორტი ქვია და მთელ მსოფლიოში, როგორც აფხაზეთში დაბადებული გაზრდილი და იქიდან ხიზანი ადამიანი ვაფიქსირებდი უმაღლეს კვარცხლბეკზე, რომ აფხაზეთი, სოხუმი, რომელსაც მე წარმოადგენდი, იყო საქართველოს განუყოფელი ნაწილი და როცა ქართული დროშა აღემართებოდა, ფიქსირდებოდა, რომ აფხაზეთი არის დანარჩენი საქართველოს განუყოფელი რეგიონი და ეს ნებით უნებლიეთ ჩემი სპორტული მოღვაწეობა მთლიანად ემსახურებოდა იმის მტკიცებას დანარჩენ მსოფლიოში, რომ აფხაზეთი არის საქართველო და მისი განუყოფელი ნაწილი. ყველაზე მეტად რაც შეიძლება ჩემს სპორტულ კარიერაში დავაფიქსირო, რომ თუ რამე შედეგი ყოფილა ჩემს ცხოვრებაში ამ სოფლიო არენაზე, იყო ის, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში ვაფიქსირებდი იმას, რომ და უნდა თუ არ უნდა სხვადასხვა ქვეყნების 100-მდე ქვეყნის წარმომადგენელს ფეხზე წამოდგომა საქართველოს ჰიმნისა და დროშის აწევის დროს, როდესაც აფხაზეთი როგორც დანარჩენი საქართველოს ნაწილად ითვლებოდა, ერთიანდებოდა მთელი სოფლიო და ამით მე ძალიან ბედნიერი ვარ. და იმის გარდა კიდევ დღევანდელ დღემდე ვემსახურები საქართველოს ამ კუთხით, რასაც სოფლიო არენაზე კიდევ ვეტერანებს შორის 5-ჯერ მოვიპოვე სოფლიო ჩემპიონობა შარშან ხორვატიაში კიდევ ერთხელ დაფიქსირდა საქართველოს დროშა უმაღლეს კვარცხლბეკიდან და ჰიმნი. და მე ბედნიერი ვარ, რომ ის პოლიტიკური ველი, რომელიცაც ჩვენ ვიბრძოლეთ, დღეს არის მშვიდობის გარანტი და შეგვიძლია არა მარტო სპორტზე, არამედ ხელოვნებაზე, მეცნიერებაზე და ბევრი რამ სასიკეთო ინფრასტრუქტურული მშენებლობები ვითარდებოდეს დღეს საქართველოში. ეს არის უდიდესი მონაპოვარი, იმიტომ რომ ჩვენ შედარება გვაქვს, შეგვიძლია ძალიან წარე შედარება, რაც ხდება ჩვენს მოძმე უკრაინაში და მე მადლობა მინდა დავაფიქსირო დღევანდელი ხელისუფლების მიმართ, რომელთანაც ბევრი თანამებრძოლი ერთად მოვიპოვეთ ეს გამარჯვება და დღესაც ღირსეულად უძღვებიან სახელმწიფოს, რომლის განვითარებაც მიმდინარეობს. მინდა მე ახალ თაობას, რომელიც პოლიტიკურ ველზე იერარქიულად უმაღლეს
თანამდებობებს იკავებენ წარმატება უსურვო. რაც შეეხება ქალბატონო თეა, ჩემი უდიდესი პატივისცემა თქვენ, ჩვენ ვარ თანამებრძოლები, რომლებმაც დავამტკიცეთ, რომ ჩვენი ერთგულებით უტეხობით პირადი ტკივილებზე მაღლა დავდგეთ და ვემსახუროთ საქართველოს ყოველგვარი განკითხვის გარეშე. ამიტომ მე ჩემი როგორც რკინის ქალბატონს მოგმართავთ, რომელსაც მე მინდა მთელი საქართველოს წინაშე და პატივცემული დეპუტატების წინაშე და კომისიის წინაშე დავაფიქსირო ჩემი ღრმა პატივისცემა თქვენს მიმართ. ძალიან დიდი მადლობა. მინდოდა ყოველთვის მეთქვა და ყოველგვარი ფარისეულობის გარეშე. დიდი მადლობა. რაც შეეხება მოვლენებს, მე ბედნიერი ვარ, რომ სახალხო კრებასთან ერთად, რომლის თავმჯდომარეც ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი იყო და იმ ადამიანებთან ერთად, რომელიც საქართველოს წარუშეველი ისტორია დატოვეს, ეს იყო რეზო ესაძე, გოგი ქავთარაძე, ოტია იოსელიანი, ჭაბუ ამერიჯიბი და ეროვნული მოძრაობიდან გია კობახიძე, ირაკლი ბათიაშვილი, გია ბურჯანაძე, სოსო ჭაჭულიანი ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც გურამ ფირცხალავა რომ ბედნიერი ვიყავი რომ მათთან ერთად ვაპროტესტებდით იმ რეჟიმს, რომელიც რეჟიმმაც უამრავი სიცოცხლე შეიწირა და ამასთანავე ძალიან დიდი ფსიქოლოგიური ტრაუმა დატოვა ერში. ასევე მე მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ვაპროტესტებდით იმას, რომ სიკვდილი იყო ყოველდღიური რეალობა ქუჩებში, რომელ გვაკვადრიან, რომელ ქუჩებსაც ისინი აკეთებდნენ და ანათებდნენ და რაღაც სხვადასხვა შენობა ნაგებობებს, მაგრამ შიში და სიკვდილი იმდენად იყო აღრეული ამ პოლიტიკურ ველზე, რაც სააკაშვილისა და ნაციონალური მოძრაობის დროს იყო, შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ მე ყველაფერი გამაჩნდა იმისათვის, რომ ჩვეულებრივად ბედნიერად მეცხოვრა და ხმა არ მომეღო და მეცხოვრა ისე რომ ეს პრობლემები არ შემხებოდა, მაგრამ მთელი ინტელიგენცია, პროფესორი, მასწავლებლები, უამრავი ყველა სფერო მოიცვა იმ შიშმა, იმ რეჟიმმა, რომელიც მაშინ სუფევდა და ამიტომ ჩემი მიუხედავად იმისა, რომ არასოდეს პოლიტიკა არ მაინტერესებდა, იმხელა პროტესტი მქონდა, რომ სხვანაირად შეუძლებელი იყო ცხოვრება, იმიტომ რომ დღეს თუ ხვალ ჩემს კარსაც მოადგებოდნენ, იმიტომ რომ ჩემი ძმები, მეგობრები, ქართველები, ვისთვისაც მე ვიბრძოდი მთელი შეგნებული ცხოვრება და ვაერთიანებდი თელს ერს, ეს ერი იჩაგრებოდა და სამაგალითოდ იჯებოდა. ამიტომ ამ ბუმბერას ადამიანებთან მქონდა ის ბედნიერება, რომ საქართველოსთვის, სამართლიანობისთვის მებრძოლა და იმ რეჟიმი, რომელ რეჟიმსაც ნაციონალური რეჟიმი ერქვა, მისი დასასრულისთვის ჩვენი სიტყვა გვეთქვა. 25 იცით აქცია 21 მაისს დაიწყო, მანამდე წინ უძღოდა მთელი საქართველოს მასშტაბით შეხვედრები და 21 მაისს დაიწყო აქცია და შემდეგ 25-ში გადმოინაცვლა პარლამენტის წინ. მთელი ამ ხნის განმავლობაში უამრავი ადამიანი, რომელიც იქ იყო, ფეხს მიუხედავად ინფორმაციისა, რომ იქნებოდა სადაზვერვო ასე ვთქვათ სპეცოპერაცია, უამრავი ადამიანი გადაცმულ ფორმიანები მოდიოდნენ და გვარტხილებდნენ, რომ დაშლილიყო აქცია, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც ათასობით ადამიანი, რომელიც ბოლოს დარჩა მიუხედავად ცუდი ამინდისა, მიუხედავად ბევრი ასე ვთქვათ ინფორმაციისა, რომელიც მათ ჰქონდათ, ლიდერებს, რომლებიც იქ ვიყავით, ჰქონდა უდიდესი პასუხისგებლობა, რომ ეს ამ აქციაზე ბოლომდე ყოფილიყავით. 25 უფრო და უფრო, როდესაც მოსაღამოვდა, უფრო და უფრო დაიძაბა მდგომარეობა და 25 მაისის მიწურულს 12 საკლ და 10 წუთი მერიდან ერთ-ერთი წარმომადგენელი დოლიძე მობრძანდა, მან წაიკითხა ესა, რომ ჩვენ უნდა დავშლილიყავით თუ არა და დაიწყებოდა
სპეცოპერაცია, რომელსაც შემდეგ მოყვა ის, ну, რა თქმა უნდა, აქციის მონაწილეებმა მაშინ ხალხი უბრალოდ რომელიც იქ იყო გვაქვს პასუხისმგებლობა და გვეგონა რომ დანარჩენ საქართველოსთან ერთად ეს ადგილი სადაც ვიდექით ჩვეულებრივად ყოველგვარი და ესე ვთქვათ დესტრუქციული და ასე რაღაც ნაბიჯებისაც ჩვენ იმდენად ის ატრიბუტები რაც იყო რომელიც მოწყობილი იყო 26 მაისისთვის ყველა უფრთხილდებოდით იმას რომ იმიტომ რომ ის იყო გაცნობიერებული ქონდა რომ თუნდაც ბარდიურზე გადასვლა და ისა აი ყველაფერს ვიცავდით რომ რამე არ დაზიანებულიყო და ჩვენ ახლა ვადევნებთ თვალს და იმ მარას რაც ხდება როდესაც არა მარტო ბარდიურზე გადასვლა კი არა და იწვის პოლიციის ეს ბანკანები და არბევენ და ხელით ეხებიან ზოგიერთი პოლიტიკოსები პოლიციას და ასე შემდეგ. შედარება არ შეიძლება მაშინ როდესაც როგორც ჩვენ ვიცავდით იმ პროტოკოლს რაც მშვიდობიანი დემონსტრაცია ქვია. 26 მაისის ასე ვთქვათ პირველ წუთებზე დაიწყო შემოტევა სხვადასხვა მხრიდან და რკალი ნელ-ნელა შეიკრა გაზმხუთავი და ის რა ქვიან საშუალება იყო გამოყენებული ტალღა რომელიც ათასობით ადამიანი იყო რაც უფრო მეტად დაიწყო შევიწროება პანიკა რეზინის ტყვიებით სროლა და გაუგონარი და ну რა თქმა უნდა არის სპეც ხმოვანი ისინი და ყველაფერი გამოყენებული იყო ჭვაც ну წყლის ჭავალიც და ну მაქსიმალურად აგრესიული ყველაზე მეტად ის იყო რომ ყველაზე ისა დარბევა დაიწყო დასჯა მომიტინგების და ის სასტიკი გასწორება რომელიც ყველამ ვიცით და წლების განმავლობაში ვითვენდით. ქალბატონთია მინდა რომ ჩემი აზრი დავაფიქსირო როგორც თქვენმა თანამებრძოლმა რომ ძალიან კარგად გვესმის ჩვენ სხვადასხვა ადგილას ყოფ უღალატო თანამებრძოლებს რომ იმ დროს პასუხის გაცემა და ამ პროცედურის დაწყება რომელიც ახლა დაიწყო ეს მაშინ იქნებოდა დამანგრეველი თვითონ სახელმწიფოსთვის და ყველა ის დიდი ტალღა რომელიც ბჭყალებში თქვა მეგობარი ქვეყნებიდან მოდიოდა რომ ნაციონალური მოძრაობა რაღაცნაირად შენარჩუნებულიყო როგორც პოლიტიკური პარტია და ის ყველა ბრძოლა ყველა ზღვას გაცნობიერებული და ეს პროცედურა რომელიც დაიწყო მე ვფიქრობ რომ დროული არის და ამას გაგებით ვეკიდებით მიუხედავად უდიდესი ტრაგედიისა და იმ ოცნებების დამსხვრევისა რაც მაგალითად პირადად მე გამაჩნდა იმიტომ რომ მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე როდესაც მე მსახურებოდი საქართველოს და საქართველოს სახელით უმაღლეს ყვალწვეგზე თვალწრემლიანი დიდექი იმიტომ რომ ერს და სამშობლოს მსახურებოდი სიზმაში კოშმარულ სიზმაში მეგონა თავი იმიტომ რომ ისეთი დასჯა დაიწყო და ისე დაუნდობელი ცემა და ანგარიშსწორება დაიწყო მეგონა რომ სხვაგან ვიყავი და იმ რაღაც ნათელი ფერების მსხრევა რომელიც ბევრმა ადამიანმა როგორც რეზო ესაძემ როგორც გოგი ქავთარაძე რომელიც სისხლის დიოდა დიმა ჯაიანი გია ბურჯანაძე ყველა აი ჩემს თვალსაჩინოზე გაიარა რომ როგორ სასტიკად უსწორდებოდნენ ყველას და დაიკარგა ის რაღაც მაღალღირებულებები რომ საქართველოსთვის შეწირულ ადამიანი უნდა აქციო მაგალითად აქ იყო მაგალითი იმისა რომ ყველას გაგანადგურებთ და აი ამ ხალხს ვინც თქვენთვის მაგალითია პირველ რიგში ესენი ისჯებოდნენ სამაგალითოდ რომ შემდეგ ის შიში რომელიც სუფევდა უფრო გაღრმავებული იყო ბატონო ლუკა მოდით ჩამოვთვალოთ ვინ იყვნენ ეს ადამიანები იმიტომ რომ 26 მაისი მარტო სისხლიანი დარბევა არ არის მშვიდობიანი აქციის ეს არის ავტორიტეტებთან ხელოვანებთან
როგორც თქვენ ბრძანეთ მისაბაძ ადამიანებთან ბრძოლა როცა იქ სადაც ნონა გაფრინდაშვილია ეს დიდი ლეგენდა მსოფლიო დონის ქართველი ადამიანი მის გარშემო გაბედავ იმას რომ ასეთი ქალბატონი დაეცეს და შემდეგ მასზე სპეცნაზელები დარბოდნენ და რომ არა მისი შვილის მეგობარი ის ფეხზეც ვერ ადგებოდა და დღეს ალბათ ცოცხალიც არ იქნებოდა რა თქმა უნდა იქ ყველაფერზე საუბარი ზედმეტია მაგრამ მაინც ჩამოვთვალოთ ქალბატონი ნონა იყო სახალხო კრების ხელმძღვანელი და წამყვანი ლიდერი ხალხის გაერთიანების ბრძანდებოდით თქვენ და თქვენი რეგალიები მე უკვე ჩამოვთვალე და საზოგადოება მიცის იყო ირაკლი ბათიაშვილი გია ბურჯანაძე სოსო ჯაჭულიანი დიმა ჯაიანი გოგი ქავთარაძე გურამ ფირცხალავა რეზო ესაძე კიდე ვინ იყვნენ ეს იყო ჩემს თვალსაჩინოზე ის რომელებიც მე მაშინ დავაფიქსირე ისე უამრავი ადამიანი იყო სახალხო კრებაში მე მოგახსენებთ რომ ბატონი ოტიაიოსელიანი რომელიც ჭაბუა მერიჯები და სხვადასხვა ხელოვნებისა და სპორტის წარმოება მეცნიერები რომლებიც გაერთიანებული იყვნენ ამ მოძრაობაში და საქართველოს მე ვფიქრობ ერთ-ერთი წამყვანი ნაღები თქვენ რატო როგორ აფასებთ აი მაინდა-მაინც ამ ხალხის წინააღმდეგ ასეთი სისხლიანი ანგარიშწორება მხოლოდ აღლუმისთვის რუსთაველის მოთავისუფლებას ემსახურებოდა რომ თუ ამაში კიდევ სხვა აზრიც იდო ამაში მე ზემოთ მოგახსენეთ რომ ეს იყო თქვენ იცით რომ როგორი შიში სუფევდა მაშინ ტელეფონს 4 სხვადასხვა იმათ შლიდით სხვადასხვა ოთახში საუბრობდით რომ ეს მიყურადებათ და პირადი ცხოვრების ასე ვთქვათ გადაღება და შემდეგ ბევრი ისეთი რამ და მეორე ის რომ და ესეთი ცნობადი ადამიანები ვინც იყვნენ ისინი სამაგალითოდ დასჯილიყვნენ ან უარ ყოფილიყვნენ ისინი საერთოდ საზოგადოებიდან და იმისათვის რომ დანარჩენი ხალხისთვის ეს ყოფილიყო მაგალითი რომ არავის არ დავინდოთ ეს სუფევდა ჩვენ ფეხით როდესაც მოვდიოდით გელათიდან და ვაპროტესტებდით ერისკაცის ბატონ ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის ჩამორთმევას უამრავი ადამიანი გვხვდებოდა რომლებიც როგორც კი ჩვენ უახლოვდებოდით ისინი იმალებოდნენ და ერთი არ დამავიწყდება ერთი ისა ურემი მოყვებოდა ურემი მიდიოდა იმაში რა ქვია გზაზე და ბორბალი ქონდა იმას რა ქვია გაფუჭებული და როცა ამ ადამიანს მოახლოვდით და როდესაც დაველაპარაკეთ რას ფიქრობ ამ იმაზე ჩვენო მეუღლე მყავსო საჩხერიდანო და იქო უამრავი სიკეთე გვაქვსო ჩვენო ერისკაცისგან მიღებული და უბრალოდ ხმამაღლად ვერ ვიტყვი იმიტომ რომ შიში არის და ჩვენ ვთხარით რომ იმაზე მეტი უარეს მდგომარეობაში როგორც ახლა ხარ რა რისი გეშინია და სიცოცხლის დაკარგვის მეშინია აი ასეთი ეს იყო ერთ-ერთი ფრაგმენტი რომელიც ჩვენ აქციის მონაწილეებს მოგცა იმისი ასე გადაწყვეტილება მივიღეთ რომ ჩვენს თავზე აგვიღო იმიტომ მთელი ეს ამ აქციის ჩატარება იმიტომ რომ ყველა კუთხეში სუფევდა შიში იმის გამო რომ რაც ხდებოდა მთლიანად ამ რეჟიმის დროს უამრავი ადამიანი უამრავი ახალგაზრდა დაიხრიტა უამრავი ადამიანი ქუჩაში აი ბატონი ჯამბულ გამცემლიძის დღევანდელიც შეძახილი ყვირილი რომ ეძახის თავის შვილს და უამრავი ადამიანები ვერავინ ვერ გაუცოცხლეს მას ან იამეტრებელს ვერავინ გაუცოცხლეს თავის შვილს რომელიც ამბობდა რომ პირველი წვიმა რომ მოვიდა იმაზე ფიქრობდა რომ გადაფარებოდა იმ საფლავს რომ არ დასწოლებულიყო თავის შვილი არასდროს არ დამავიწყდება ეს ემოციები რაც მე მაშინ გადავიტანე მაგრამ ყველაზე მეტად 26 მაისს მსხრევა იმ ნათელი ფერების მოხდა ჩემი იმიტომ რომ როდესაც გოგი ქავთარაძეს და რეზო ესაძეს გამეტებით ურტყამდნენ და ბატონ გოგის
სისხლის დიოდა, მაშინ მე გადამეფარა, იმიტომ რომ მე მეძებდნენ და იძახოდნენ ხმამაღლა, რომ შეურანცხყოფელი იმით ჩემს გვარს იძახოდნენ და მეძებდნენ მე და ბატონი გოგი გადამეფარა და სისხლის დიოდა მას რამოდენიმე ადგილას და მე ცოტა ხანში უფროსი ადამიანი ვარო და შეიძლება ხათრი თუ არაფერი არ დაგიშავონო ლუკა და მეუთხარი ბატონო გოგი აქ ისეთი მდგომარეობა არის არც თქვენ დაგიდობთ და არც მე მეთქი და ეგ იყო როდესაც დავიძახე რომ მე ვარ მეთქი ამ უამრავ ადამიანში და დაიწყო სამაგალითო დასჯა რომელიც ფიზიკური ანგარიშსწორება მიზანმიმართულად და რამოდენიმე ათეული ადამიანი ხელკეტებით მისწორდებოდა ფიზიკურად ჩამომახიეს ყველაფერი რაც მე 60 და ასე ნაცემნაბები გამიყვანეს გარე. ანუ რამეს აშავებდით, ეწინააღმდეგებოდით თუ რატომ დაგესხნენ თავს? არა, უბრალოდ იყო ბრძანება მიცემული რომ სამაგალითოდ დავესაჯეთ და ეს სახალხოდ რომ ყველას ენახა როგორ ასე ვთქვათ განადგურებენ დიახ როგორც ეს ძლიერს ცნობილ ადამიანებს კი ბატონო რადგან შემდეგ გაუკეთებდნენ სხვას უფრო მეც რა თქმა უნდა დამაპატიმრეს გამომიყვანეს და იმ რუსთაველის ჩამიყვანეს თავისუფლების მოედანზე იქ წრე შეკრეს და იქ უკვე არა მარტო რეზინის ხელკეტებით არამედ გასაშლელი რკინის ხელკეტები არის იმით მცემეს ცემეს რა მითხამდნენ და ხა ტელეფონში გაგატარეს თუ? არა, წრე შეკრეს აი თავისუფლების მოედანზე, წრე შეკრეს და იქ ისად. მაგრამ ერთ-ერთი ვინც მოვიდა, როდესაც უკვე ავყავდით დაჟჯილი ავყავდით ხელბორკილებით თავარ სამმართველოში რომ უნდა გადავეყვანეთ და დაახალაია მოვიდა და შენ შეურაცხყოფელად შენ აქ რა გინდა და სპეცნაზელს ეგ ვიდეოში ჩანს თუ რამე დაუმორჩილებობა ეკა პირდაპირ თავში. ანუ ბრძანება მისცა რომ შეეძლოთ ლიკვიდირებაც მოეხდინათ. თუ ვინ იყო ამ დროს დათახალაი ახალგაზრდებს რომ უთხრათ? დიახ, ეგ იყო ის დათახალაიასთან იყვნენ სხვა ადამიანებიც. იქ მე გადამეფარა ერთი-ორი პოლიციელი, რომელიც ალბათ სხვა დაჯგუფებიდან იყვნენ და მათ უნდათ რომ გავერიდებინეთ და მე ისე ავეყვანეთ. მაგრამ ისინიც იმ ჯგუფმა რომელიც ახალაიას ექვემდებარებოდა სასტიკად გაუსწორდნენ იმ ბიჭებს და პოლიციელებსაც ცემეს ერთ-ერთი დანაყოფი იყო რომელიც ცოტა ადამიანურიერსახე ჰქონდა შენარჩუნებული და ცდილობდნენ შეენარჩუნებინათ ყოველ შემთხვევაში იმიტომ რომ მაგრამ შემდეგ ისინიც დასაჯეს და ლამის კანონიერი ქცევისთვის. დიახ. და შემდეგ როცა ამიყვანეს და გადამიყვანეს თბილისის ცენტრალურ სამმართველოში, იქ დერეფანი გააკეთეს კიბეებზე, ნიღბიანები იყვნენ და ყველა სანამ რამოდენიმე სართული ავიდოდი, ყველა ფიზიკურად ვისწორდებოდა. კი ბატონო. რამდენ ხანს დაყავით? შემდეგ ამიყვანეს ცალკე ოთახში, შემოვიდნენ რამოდენიმე ადამიანი. დაიწყეს ჩემზე ფიზიკური ზეწოლა, შეურაცხყოფები. ერთ-ერთი პოლიციელი, რომელიც ალბათ რაღაცა უფროს წარმოადგენდა, სახელად გოჩა ერქვა, ბატონი თამაზაშვილის გენერალის დაკავების დროს მისი გვარი ფიგურირებდა. ერთ-ერთი ველისციხელია ეს ადამიანი, პოლიციელი. და ის დარჩა რამოდენიმე რო იყო, მე ჩემთან შეურაცხყოფის შემდეგ გავიდნენ და ეს ადამიანი დარჩა ჩემს პირისპირ მე ხელბორკილებით ვიყავი და იარაღი დაიდო წინ და მეუნება რომ ახლა თუ შენ რამეს აქ გააკეთებ აი ეს ხმამაღლა ყვირეს მომიწევს რომ გესროლო და მე ერთ-ერთი საერთოდ ახლა მთელი ცხოვრება ვიბრძდა ამ მომენტში ჩამერთო ისიც რომ უბრალოდ რომ უნდა გადარჩენილიყავი ის ინსტინქტი, გადარჩენის ინსტინქტი და თქვი რომ მე რამოდენიმე ბორკილი მადეს და
როგორ უნდა გაგიწიოთ წინააღმდეგობა. პროვოცირებას აკეთებდა, რომ მე გამოვიყვანებ მდგომარეობიდან, რა თქმა უნდა, ის შეურაცხყოფებს მაყენებდა და რაც შეიძლება ქართული კაცი გამოიყვანოს მდგომარეობიდან, მაგრამ ვერადავერ მიაღწია ამას. შემდეგ ადგა დამარტყა და შემდეგ შემოვიდა გამიყვანეს სხვაგან და შემომხვდა სისხლში ამოსრული ერთ-ერთი არ ვიცი მაგას როგორ უწოდო მე თანამშრომელი ზაზა მიქავა სახელი და გვარით მახსოვს ეს ადამიანი მან შეურაცხყოფები მომაყენა მაგრამ მანამდე მე იქ იმ სართულზე მე-10 სართული იყო როგორც მახსოვს უამრავი ადამიანის ტირილი გოდება წემა და სამაგალითოდ მე ამ ხალხის თვალწინ ჩემი დამცირება შემდეგ ჩაგვიყვანეს პირველ სართულზე ამდენი მოკლედ ცემის შემდეგ ჩამიყვანეს პირველ სართულზე იქ რომელიღაცა არ ვიცი რომელი განყოფილი ვაბანკერი პოლის წარმომადგენლები იყვნენ ძალიან აგრესიულები დამიწყეს ფიზიკური ანგარიშსწორება და ვიდეოზე გადაღება ბადნალუკა ამ პერიოდის განმავლობაში თქვენ მუდმივად გაქვთ ხელები შეკრული? რით ქონდათ ხელები შეკრული და ბორკილები ახსენეთ რამდენიმე? პლასმასის ისინი ქონდათ რა ქვია და რამოდენიმე დამადეს რომ გაწყვიტოს. არ გაწყვიტოს. ანუ ერთი არ გაწყვიტოსო და ამიტომ 3 დამადეს. ხომ არ დაგიზიანათ იმ პლასმასის გადასაჭერებმა ხელები? კი, და დაზიანებული მქონდა, დაზიანებული რამოდენიმე ადგილას თავი მქონდა გაჩეხილი. სისხლიმდიოდა და ნუ მოკლედ ზედა 60 თლიანათისა დამამცირებლად დამაყენეს ყველას წინაშე და ყველას წინაშე მირთყავდნენ რომ ყველას ეყურებინა როგორ მისწორდებოდა ეს მე-10 სართულზე ხდებოდა არა ეს ქვევით როდესაც უკვე ჩახვედით ყველას თვალწინ რას ნიშნავს ვინ იყო ეს ყველა ვინც იყვნენ დემონსტრანტები ცნობდით თქვენ მათ ვინ იყვნენ ეს იყო ადამიანები რომლებიც ჩვენთან ერთად იდგნენ და რამდენი ადამიანი იყო ძალიან ბევრი ადამიანი იყო და ტევა არ იყო იმაში რა ქვია ყველა სართული დაკავებული იყო და ყველა სამაგალითოს აი ვის თვალწინაც დაგამცირეს რამდენი ადამიანი იყო მაშინ შესასვლელია აი პირველ სართულზე და რამდენიც აი შეიძლება არ ვიცი 30 უამრავი ადამიანი მამაკაცები თუ ქალებიც იყვნენ მამაკაცები იყვნენ ჩემს თვალსაჩინოზე ვინც იყო ისინიც ნაცემები იყვნენ ყველა ნაცემი იყო ყველა აბსოლუტურად არც ერთი ადამიანი არ იყო იქ ისე რომ დაუსჯელი ვინმე და თქვენ დაგრჩათ განცდა რომ ამ ადამიანების თვალწინ თქვენ სამაგალითოდ კიდევ ერთხელ დაგამცირეს დაგამცირეს თუ გცემეს დამამცირეს შეურაცხყოფები მომაყენეს და ვიდეოს იღებდნენ ალბათ შემდეგ რომ ეს სიამოვნებინათ ზემდგომი იერარქიული დრას ამბობდნენ ამ ადამიანების გასაგონად ვისაც აყურებინებდნენ გახსოვთ სიტყვები ნუ შეურაცხყოფის გარდა დიახ ნუ სიტყვებს ვერ გავიმეორებ რასაც ისინი ამბობდნენ მაგრამ მოღალატეებს გვეძახდნენ იმას რომ თქვენ სახელმწიფოს დანგრევა გინდათ და ისეთი მე ერთი რამს დამჭა მას შემდეგ ტრამვა ის რომ დამენგრა მთელი ჩემი ის განვლილი გზის ნათელი ფერები რომელსაც მე სიყვარულით ვეფერებოდი და გეგონათ რომ სახელმწიფოს წინაშე და ქვეყნის წინაშე დამსახურება სააკაშვილისთვის რამეს ნიშნავდა და ამოაჩინეთ რომ არაფერს არ ნიშნავს დიახ სამაგალითოდ დავისაჯე და ეს იყო იმ იდეალების რაღაც დამსხრევა რომელიც ფიქრობდი რომ როდესაც დიდ სპორტს მოვრჩები დანარჩენ საქართველოსთან ბედნიერი ვალმოხტილი ვიცხოვრობდი მაგრამ ისე იმდენად დაინგრა ეს არა მარტო ჩემთვის, არამედ ყველა იმ ათასობით ადამიანი, ახლა რეზო ესაძეს და გოგი ქავთარაძეს ადამიანს, რომელსაც ბავშვობაში მაგალითებად ჰქონდა და
მათ რო ფიზიკურად გაუსწორდებოდა მე უბრალოდ საერთოდ დაიკარგა. მანამდე არ იცოდით, ვერ ხვდებოდით, რომ არაფერი წმინდა არ არსებობდა და რაც მთავარია მათი მიზანი იყო, რომ არავითარი წმინდა და ხელშეუხებელი არ არსებულიყო. ეს ხომ იცოდით? თუ იმ დღეს აღმოაჩინეთ. არა, ეს ვიცოდით, მაგრამ ის ისასტიკე, რაც ჩაიდინეს იმ დღეს, ეს იყო აი მე ვიტყოდი, რომ აი თლიანად წარმოუდგენელი. დიახ, აი ყველაფრის ხაზის გადასმა. აი შეიძლებოდა რომ რაღაცაზე არ წასულიყო ეს რეჟიმი, არ გააკეთებულიყო ისე რომ რაღაცა წმინდა შეენარჩუნებინათ, მაგრამ საბოლოოდ გაირკვა რომ არა ყველანაირი წმინდა მათთვის ასე ვთქვათ მიუღებელი იყო და პოლიტიკური ველი მოასუფთავეს. და შემდეგ უბრალოდ ერთადერთი რაც მაშინ პატრიარქმა მთხოვა მასთან მისვლა თუ შეძლებდი და მივედი და პატრიარქმა მითხრა რომ ქართველი ერზე ხელის აღმართვა არავის არ ეპატიება. ეს იყო ჩემთვის რაღაცნაირი ნუგეში. შემდეგ მე რაღაცა დროით მონასტერში წავედი და რაღაც თვეების შემდეგ გავიგე რომ მე მანამდე განცხადება გავაკეთე 17 დასავალში 18 ივლისს რომ არ შეიძლება რომ ქართველმა ერმა მოითმინოს ის რაც ხდება და აუცილებლად გამოჩნდება ლიდერი მე არ ვიცოდი ვინ იქნებოდა ეს ლიდერი გამოჩნდება ეს არის 18 ივლისს დასავალი 18 ივლისს დაფიქსირებული ბატონი ჯაბა ხუბუამ აიღო თუ ბექას სივსივაძემ აიღო ინტერვიუ და შემდეგ თვეების შემდეგ გავიგე მე ბორჯომის ხეობაში რომ ბატონ ერისკაცმა ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა განცხადება პოლიტიკის შემოსვლასთან დაკავშირებით და ეს იყო ის იმედი რომელიც იმედმაც გაერთიანა შემდეგ დანარჩენი საქართველო. კი ბატონო. შეკითხვები თუ არის ბატონი ალუდა არიან ადამიანები ვინც ამბობენ რომ ეხლა თქვენ რომ მოყევით ეს ყველაფერი არის დადგმული და არ გაგიგვირდეთ და რაღაცნაირად ამას ერთგვარ ასე ვთქვათ ქილიკის საგნად აქცევენ. აი დღევანდელ სხდომაზეც სიტყვიან რომ ეხლა რომ მოვიდა ლუკა კურტანიძე მას ეს ყველაფერი დაუწერეს და თქვენ რაც მოხევით, რაც მანამდე სხვება მოყონენ, ეს ყველაფერი არის ტყუილი და ეს ადამიანები, ვინც მაგალითად დაკარგა ოჯახის წევრები, ყველაზე ძვირფასი მაგალითად შვილები დაუხოცეს. ესენი ჭირისუფლები კი არ არიან. არამედ ეს არის დადგმული, თუმ რომ ეს ადამიანები ჩვენ ხო ვიცით რომ ესე ცხოვრობდნენ. დადგმულ მითიურ რეალობაში აცხოვრებდნენ ქვეყანას, ცდილობდნენ ცხადია. მათ არანაირი იდენტობა არ ჰქონდათ, ერთი სახე, ერთი სახელი ჰქონდათ. ეს იყვნენ ბოროტები. და ეს კომიკოსი ადამიანები დღეს შეგნებულად არ ვასახელებენ სახელებს, იმიტომ რომ რამოსატანი არის აქ, უბრალოდ საზოგადოებისთვის მინდა რომ კიდევ ერთხელ გასაგებად თქვათ, აი რას ეთყოდით აი იმ ადამიანებს. აი ვინც ამბობს რომ ისიც გასაგებია, ჩვენ ადამიანები ვართ. და ისიც გასაგები არის რომ ისიც ვიცით რომ ენას ვალი არ აქვს. ისიც ვიცით რომ მორალი და ეს ადამიანები აბსოლუტურად თავსებადი კი არა წარმოუდგენელი არის რომ რაღაცნაირად დააპარალელო, ხო? ესეც ვიცით. ისიც ვიცით და მოგვისმენია და გვინახია რომ მათ ასე ვთქვათ უტიპრობა საზღვარი არ აქვს. ბევრი რამე მოგვისმენია მათ მხრიდან, ბევრი რამ გვინახავს. უსაზრო ყველაფერში რომ უსაზრო უნდა თქვათ აი სისასტიკეშიც, ამორალობაში, ქვეყნის არსიყვარულში, მოყვასის არსიყვარულში, საერთოდ ზოგადად არ ვიცი სიყვარული როგორ შეიძლება რომ მათთან ვახსენოთ. მაგრამ
ну ყოველგვარ ზღვარს სცილდება ალბათ ხომ ის რომ ადამიანი მოვიდეს უსმენდე ხედავდე რომ ადამიანს მოუკალი შვილი გავიდა რაღაცა პერიოდი ну ხელისუფლებაში როცა იყვნენ ამ ხელისუფლებაში ყოფნის თრობით გაბრუებულები ვერ საზღვრავდნენ რასაკეთებდნენ და ჩვენ ნახეთ რომ პირდაპირ უშუალოდ ეს ადამიანები ხელმძღვანელი პირები როგორ ჩართულები იყვნენ ამა თუ იმ სისასტიკეში მოусმინეთ არაერთი რამ და არაერთი ნამოქმედარი ნახეთ და სამწუხაროდ ეს ქართველმა ხალხმა და ჩვენმა ქვეყანამ საკუთარ ასე ვთქვათ ყავზე ვიგრძენით და იგრძნო მაგარმა ქვეყანამ აი ესეთი არაკაცობები მაგრამ ამ პერიოდის გასვლის შემდეგ რომ იგებთ აი დღეს რომ მაგალითად თქვენ აქ მოდიხართ და ჩემს გასაგები არის ის ასე ვთქვათ წვეტები თუ პაუზები რასაც თქვენ სიტყვებს შორის აკეთებდით ამის მიღმა არის ის ბოროტი წარსულის კიდევ ერთხელ გახსენება თქვენს თავში რომ ორი მძიმე არის ხო და აი თქვენ რომ აი ესე ემოციის გარეშე ვერ საუბრობთ და როგორ გიჭირთ ამის დაძლევა ხო ქრისტიანი ადამიანი მართლმადიდებელი მაზერებელი ადამიანი ბრძანდება დღეს რო აი ამ თქვენ განცდებს თუ განვლილ პერიოდს რასაც თქვენ ყვებით ეს ხო ესე არ არის რაღაცა მოყვედა მე შემდეგ გაიაროს ხო რაღაცა მოთხრობა და ამას რომ მოისმენთ სხვადასხვა პლატფორმის საშუალებით რომ აი ეს ვიღაც არარაობები გამოვლენ და იტყვიან რომ ქილიკით რომ ეს ყველაფერი კაცო არის დადგმული ეს ყველაფერი არარეალობა არის ესე კი არ მომხდა რაღაც იყო სხვანაირად აი როგორ სხვანაირად ამას უკვე ვეღარ იძახიან მაგრამ ნუ არის გაправებაც თუ გამართლებას აი მათენაზე რო უთხრა იმიტომ რომ ესენი არიან დიახ ყველაფერი რუსულის თუ ბედურების საქმისკეთებლები არიან დიახ ესენი არაერთხელ გამოჩნდა სიტყვით კი არის საქმით აკეთებდნენ აი ამ ყველაფერს და ჩადიოდნენ ეროვნულობაზე საუბარი სადაც არის ნაციონალური მოძრაობა და მათი ეს დიდი კოლექტიური კოხორტა საუბარი ურთიერთთავსებადი ვერ იქნება ვერც შემთხვევაში ხო? ხო და აი რას ეთყოდით აი ამ ადამიანებს? მე და ჩვენ თქმა მექნება ბოდიშს ვიხდი იმიტომ რომ ну ის რომ ჩვენ შემწყნარებელი ხალხი ვარ და ღმერთმა დაგვიფაროს არაერთხელ მithქვამს ჩვენ ოჯახში აზრდილი ხალხი ვარ და ამ ქვეყნისთვის შვილებს დიდ და ღმერთმა დაგვიფაროს რომ იყოთ ბოროტები ნებისმიერი ადამიანისთვის ჩვენ მოყვას მიმართ უნდა კონდეს სიყვარული ასე არის იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება მაგრამ ну ფაქტი არის რომ ამათ ვერაფერი ვერ ისწავლეს ვერ სიყვარული ისწავლეს ვერ ის ისწავლეს რომ უბრალოდ პატიებას თხოვ ადამიანს მიტევებას თხოვ ადამიანს ვერც იმის ზალა ვერ იპოვე საკუთარ თავში იმდენად პატარა კაცები არიან ჩემ და სამწუხაროდ ვიძახი იმიტომ რომ ფორმალურად ხომ ამ ქვეყნის პასპორტი უდევთ ამას არა გული ჟივეში არედება დარწმუნებული ვარ მაგრამ სადღაცას რომელიღაც თაროზე ხო უდევთ სახში თუ სადღაცას მაგრამ ისიც კი ვერ შეძლეს რომ გაოგნებული ვარ ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე მინდა აღნიშნო და უთხრა საზოგადოებას აი ახალგაზრდები გვესწრებიან შავებში ჩაცმული ჭირისუფალი ადამიანი რომ მოდის უბრალოდ გაჩუმდეს მაინც გაჩუმდნენ მაინც ამასაც კი ვერ აკეთებენ ამის აპირისპიროდ ქილიკობენ და იძახენ ეს ყველაფერი დადგმულია სასაფლაოზე მიწაში კი არ ჩაგიწვინეთ შვილი არამედ ეს დადგმულია ეხლა თქვენ იტყუებით ეგეგრი არ არის ეს ჩვენ არ ვიყავით და საერთოდ ეგეგრი არ არის აი ეს ყველაფერი არის ფარსი ასე იძახიან ხო და აი მე მინდა რომ კონკრეტულად პრინციპულად იმიტომ რომ ამ ქვეყანას ჭირდება ეს იმიტომ რომ არასოდეს ბოროტება არ უნდა განმეორდეს ამ ქვეყანაში და არ უნდა დაუშვათ ეს არის გამორიცხული და ამისთვის ვარ თქვენ ამისთვის ძანდებით რას ეთქვით აი ამ ადამიანებს აი რას ეთყოდით
მე პირველ რიგში ახალგაზრდებს და ახალ თაობას ვეთყოდი, რომ ის რაც ხდებოდა, როდესაც ხელისუფლებაში ხარ და ძალაუფლება გაქვს, ყველაზე დიდი პასუხისგებლობა რაც არის, არ უნდა გაგიქცეს ის ძალაუფლება, რომელიც ხელს გიჭირავს. და ის ჩვენ დღევანდელი რეალობა ის არის, რომ არა იმიტომ, რომ ჩვენ იმას დაუმტკიცოთ და ვინმეს დასჯა გვინდა, არა იმიტომ, რომ უბრალოდ ხელისუფლების მართვა ნიშნავს უდიდეს პასუხისგებლობას და ზრუნვას შენს ერზე და არა ძალადობას, სიკვდილს, შიშს და იმ ტრაგედიას, რაც ათასობით ადამიანმა განიცადა და დაინგრა უამრავი ადამიანის ოცნებები და ფიქრები. საქართველოს და სამშობლო და სახელმწიფო საქართველოს არის ყველასი, მაგრამ მისი მართვა არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა. ამას ჩვენ თუ რამე ახლა ნაბიჯები იდგმება, მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის, რომ მომავალ თაობას და მომავალ ხელისუფლებას უთხრათ, რომ როგორ უნდა მართოს სახელმწიფო, რა პასუხისგებლობა უნდა კონდეს და როგორ უნდა გიყვარდეს შენი სამშობლო. და არ იყო ის იმ ეროვნული ღირებულებებით გამიჯნული დანარჩენ მსოფლიოსგან, რომელიც შეგინარჩუნებს შენს იდენტობას, შენს ეროვნულ ღირებულებებს და იქნები დანარჩენი მსოფლიოსთვის ისეთი საინტერესო, როგორიც არის სახელმწიფო საქართველო. მე ალბათ არაფერი ასე ვთქვათ გასამტკიცებლად მე არ ვამბობ ამას, უბრალოდ ვამბობ იმ რწმენისთვის, რომ მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება ვემსახურე სამშობლო საქართველოს და ბოლო ამოსუნთქვამდე ამ მისიით დავასრულებ ჩემ ცხოვრებას. ის რაც გამაჩნია, ისიც ზედმეტია ჩემთვის, მაგრამ ყველაზე დიდი რაც არის, რომ სახელმწიფო საქართველო იყოს ეროვნული ღირებულებებით შენარჩუნებული დანარჩენ მსოფლიოში. და დღევანდელი ეს გამოძიებაც ემსახურება იმას, რომ არც ერთ ხელისუფლებას მომავალში ეს სამართალი იმიტომ უნდა აღსგეს, რომ არც ერთ ხელისუფლებას არ მიეცეს იმის ცნუნება, რომ ჭარბი ხელისუფლების დროს მოხდეს ისეთი უბედურება, რაც ნაციონალურ მოძრაობამ ჩაიდინა და რაც ჩვენ ათასობით ადამიანმა მაშინ მივიღეთ. ეს არის ჩვენი მისია, თორე არც ხელისუფლებაში ტკბობით ვართ განებივრებული, იმიტომ რომ დღეს არის ის თავისუფლება, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ცოტა ზედმეტიც არის. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთია ჩვენი რეალობა, მიმტევებლები ვართ, რა თქმა უნდა, გადუნალდა ეს, რომ დამერწმუნეთ, რომ წლების წინ ეს პროცედურები რო დაწყებულიყო, გაწმუნებთ, რომ ემოცია 100-ჯერ მეტი იქნებოდა. უბრალოდ ყველაფერი დრო კურნავს რაღაცა ეტაპით, მაგრამ სამართლიანობას ვერ აღადგენს მოთმინება. სამართლიანობას აღადგენს ის ძიება, რომელსაც დღეს თქვენ ემსახურებით და რომელსაც ჩვენი სიმართლით ვამბობთ და ვაფიქსირებთ. არავისი დასჯა ჩვენ არ გვიხარია და დასასჯელი ვინც არის, ის უმაღლესი კომფორტით ყავს სამედიცინო დაწესებულებაში და მთელი მსოფლიო ხედავს ადამიანმა, რომელმაც უსაზღვროდ ბევრი დანაშაული ჩაიდინა ერისა და ქვეყნის წინაშე, დღეს ვექცევით ისე, რომ მე მგონი დანარჩენი მსოფლიოსთვის მართლაც სამაგალითო არის. მაგრამ გარწმუნებთ, რომ ძალიან დიდი ტკივილია იმ ხალხში, რომელებიც უყურებენ სააკაშვილის პოზირებას იმ სამომყოფოდან და პოლიტიკურ განცხადებებს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ალბათ ჩვენს ემოციაზე მაღლა უნდა დავდგეთ და ალბათ იმ დიდ შემოტევას, რაც გლობალურად საქართველოს იტანს დანარჩენი მსოფლიოსგან, ალბათ ესეა საჭირო და ჩვენი სამშობლოსთვის ამ ტკივილსაც ავიტანთ, ამ მოთმინებასაც. აი მას ვეთყოდი მე დანარჩენ საქართველოს, რომ ჩვენი მიმტევებლობი და ერისკაცის დიდი ასე ვთქვათ იმ გუნდთან ერთად დიდ სულოვნებამ მოიტანა ის, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ უბრალოდ პოლიტიკური ველიდან, რომ შევზღუდოთ და პასუხი აგონ იმაზე, რაც ჩაიდინეს, რომ მომავალში
სხვა ხელისუფალს კონდეს მაგალითი რომ ის დაუსჯელი არ დარჩება. მადლობა ბატონო ლუკა, ბატონი სოზარი. დიდი მადლობა ბატონო ლუკა, რომ მოხვედით დღეს ჩვენთან. კარგად ვიცით თქვენი მთელი მოღვაწეობა სპორტში, იცით თელმა საქართველომ და როცა იბრძოდით მართლა რეჟიმის წინააღმდეგ და რაც ჩაიდინეს რომ მომავალში სხვა ხელისუფალს კონდეს მაგალითი რომ ის დაუსჯელი არ დარჩება. მადლობა ბატონო ლუკა, ბატონი სოზარი. დიდი მადლობა ბატონო ლუკა, რომ მოხვედით დღეს ჩვენთან. კარგად ვიცით თქვენი მთელი მოღვაწეობა სპორტში, იცით თელმა საქართველომ და როცა იბრძოდით მართლა რეჟიმის წინააღმდეგ და ძირითადად მე რაც მახსოვს სულ ერთად იყავით თქვენ და სოსო ჯაჭვლიანი. იმ დღეს ერთად იყავით თუ არა 26 მაისს რომ რა ხდებოდა რა გადახდა მას და ასევე რამდენიმე სიტყვით რომ გაიხსენოთ ადრე როდესაც თქვენ წამოხვედით ქუთაისიდან მგონი თბილისამდე და შემდეგ შიმშილობის აქცია როგორი იყო მოპყრობა თქვენს მიმართ ხელისუფლების მხრიდან. ბატონი სოსო და ჩვენ ერთად დაგვაკავეს სოსოსაც სამაგალითოდ გაუსწორდნენ შემდეგ პირველ სართულზე ის სხვა სართულზე ყავდა სადამსჯელო ოპერაციები სხვა სართულზე მიმდინარეობდა მე სხვა სართულზე ვიყავი და შემდეგ სოსოც ჩამოიყვანეს ქვევით ხელბორკილებით და ეს რა ქვია მე როდესაც 60 ზედა 60 ჩამოხეული მქონდა და ისე შიშველი ვიყავი და ფიზიკურად მისწორდებოდნენ და მას ვიდეოზე იღებდნენ სოსო გადამეფარა და მე რო დაკმაყოფილდნენ ასე ვთქვათ სადამსჯელო ოპერაციით სოსომ ზედა 60 თხოვა რომ მე გამხადეთო და ლუკას და ის თავის 60 დამითქვა. შემდეგ სოსო გადაიყვანეს ასე ვთქვათ სასამართლოში იქ მისცეს მიუსაჯეს ცალკე და მე სხვა მანქანით სხვა იმ დროს ეს შემდეგ იყო სოსო შიმშილობა რო დაიწყო უამრავი თხოვნა იყო რომ მას შეეწყვეტა შიმშილობა იმიტომ რომ მის ჯანმრთელობაზე უკვე რეალურად დაისახა შემდეგ პატრიარქმა სთხოვა მას სოსოს რომ შეეწყვეტა რაღაც მე 20 დღის შემდეგ მაგრამ ნუ სვანი კაცია და თავისი ღირსებით სთხოვა პატრიარქს რომ ეს თხოვნა ეთხოვა რომ ამ კურთხევას არ შეასრულებდა და შემდეგ როდესაც დასრულდა ნუ განახევრებული ადამიანი რო გამოვიდა შემდეგ ჩვენ შევხვდით და მან მითხრა ესეთი იდეა რომ ბატონ მერაბ შათირიშვილთან ერთად ბატონი ბიძინამ რო გააკეთა განცხადება მას შემდეგ რომ ერთადერთი ადამიანი იყო ერში ვის ირგვლივ გაერთიანდებოდა ყველა პოლიტიკური ჯგუფი და დანარჩენი საქართველო და ის პროტესტი რაც ბატონ ბიძინას ჩამოართვეს მოქალაქეობა ჩვენი რისკი ჩვენი სიცოცხლის ფასის რისკად იმიტომ რომ ჩვენ მქონდა გამოცდილება იმისა რომ როგორ ისჯებოდა ადამიანები მე ერთხელ მცხეთაში ვიყავი შეჯიბრებაზე და ერთ-ერთმა სამსახურიდან ერთ-ერთმა სპორტის სამსახურიდან ერთ-ერთმა ადამიანმა გადაიღო ჩემთან სურათი და ეს ადამიანი სპორტის სამსახურთიანეთის სპორტის სამსახურში მუშაობდნენ და მეორე ნუ რამოდენიმე დღეში გაანთავისუფლეს და ასეთი რამ რომ სუფევდა შიში იყო რა თქმა უნდა ყველგან ყველას თავისი წილი პასუხისგებლობა ჰქონდა და ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ჩვენ სამმა ჩვენი რისკის ფასად გაგვეკეთებინა ეს აქცია და გელათიდან როდესაც წამოვედით რა თქმა უნდა მანქანით მოყვებოდნენ, გვიღებდნენ. წამოხვედით ფეხით. ფეხით, გელათი დავით აღმაშენებლის საფლავზე ფეხი მოვიყარეთ, ეს იყო 2011 წლის
25 დეკემბერი და 5 დღე დაღამე შემდეგ გზაზე მოვდიოდით, რა თქმა უნდა, გამცილებლები ყავდა, გვაფიქსირებდნენ, გვიღებდნენ და 5 დღის შემდეგ, 5 დღე დაღამის შემდეგ სამებამდე ჩამოვედით და ჩვენი პროტესტი ასე ადგილზე გავაძლიერეთ ხალხი. უამრავი ადამიანი ერთ რასაც ხედავდით ის იყო, რომ ხალხი, როდესაც გზაზე რომ მოვდიოდით, შიშით ყველა გვარიდებდა თავს და იმიტომ რომ მთელი ეს გზა რაც მსვლელობა იყო, ერთი დღით არ მოგშორებია და სპეცმანქანა, რომელიც აფიქსირებდა ჩვენს გადაადგილებას. ასე ჩამოვედით, ასე გავიარეთ და შემდეგ დროთა განმავლობაში ბატონო სოზარ ზუსტად სოსოს დაუფიქსირდა ავადმყოფობა იმ ორგანიზმზე, სადაც მან დაიზიანა ამ შიმშილობის დროს ჯანმრთელობა. და წლების შემდეგ მოკლედ გამომეცალა თანამებრძოლი და გამოგვეცა ღირსეული ადამიანი, რომელმაც ძალიან ბევრი გააკეთა საქართველოს ისტორიისთვის. ბატონო სოზარ, გაგრძელოთ. თქვენ წეგან ჩამოთვალეთ ის ადამიანები, რომლებიც სახალხო კრებაში იყვნენ გაწევრიანებული და მონაწილეობდნენ ამ საპროტესტო აქციებში. მართლა თანავარსკვლავედი თვალ მოღვაწეთა, ხელოვანები, მწერლები, სპორტი, მეცნიერები, უფრო დიდი სახელები არ არსებობს. ქართული ლიტერატურა განებივრებულია დიდი სახელებით, მაგრამ ვთქვათ ოტია იოსელიანზე, ჭაბუა ამირეჯიბზე დიდი სახელები მე-20 საუკუნეში კი არა, ზოგადად ქართულ ლიტერატურაში ალბათ ძნელად მოიძებნენ. და ეს ადამიანები იყვნენ, რომლებიც იდგნენ საქართველოს მხარეს და ქართველი ხალხის მხარეს იმ რეჟიმის წინააღმდეგ, რომელსაც უნდოდა ქართველობის გაქრობა, იმიტომ რომ ის ახალი ადამიანი შექმნა სწორედ ქართველობის გაქრობას ნიშნავდა, მეც არაფერს. წეგან თქვენ თქვით, რომ გადაგეფარათ ბატონი გოგი ქავთარაძე რო დაეცავით ცემისგან და საბოლოოდ ისე აღმოჩნდა, რომ ბატონი გოგი ქავთარაძეს, ბატონი რეზო ესაძეც იყვნენ სასტიკად ნაცემები. ეს ორი ადამიანი მართლა ბუმბერაზი, მართლა ლეგენდები ქართული კინოსა და თეატრის. გოგი ქავთარაძე იმ დროს იყო 71 წლის, ბატონი რეზო ესაძე იყო 77 წლის. უბრალოდ არც ასაკს არ სცემდნენ პატივს დამსახურებაზე, რომ არაფერი ვთქვათ და სწორედ ეგ უნდათ ავტორიტეტების დამცრობა, ავტორიტეტების განადგურება, რომ ერთადერთი ავტორიტეტი ყოფილიყო აი ეს ადამიანი დღეს, რომ ვივამეთში განისვენებს თუ ისვენებს. და სხვა ავტორიტეტი არ უნდა ყოფილიყო და მართლა იყო განცდა დღეს ყველა გამოსვლელი ამაზე ლაპარაკობს, რომ ქართველი ერის დაშინება უნდათ, ქართველი ხალხის დაშინება უნდათ და წეგან ბატონმა გია ბურჯანაძემ თქვა, რომ აი 26 მაისის მერე თითქოს მიაღწიეს კიდევაც მიზანს, თითქოს ძნელი წარმოსადგენი იყო, რომ მართლა ხალხი კიდევ ერთხელ გამოსულიყო პროტესტზე, მაგრამ გამოჩნდა შემდეგ უკვე 5 თვეში ბიზინა ივანიშვილის პირველი განცხადება, რომელმაც ახალი სული შთაბერა ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ხალხს და ამით დამთავრდა ის რეჟიმი, რომლის მოსვლა არავითარ შემთხვევაში არ მოხდება და არ იქნება, არ დაუშვებს ამას ქართველი ერი. რამდენიმე განცხადება მინდა კიდევ გავაკეთო, აი თქვენ თქვით, რომ იქ იყვნენ პოლიციელები, რომლებსაც ადამიანის სახე ჰქონდათ შენარჩუნებული და იყვნენ და რა თქმა უნდა არაერთი და ორი. უფრო სწორედ იყვნენ ის არაადამიანები, რომლებსაც ადამიანობა ჰქონდათ დაკარგული და იყო ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი და ეს არ იყო მხოლოდ 26 მაისი. ეს რამდენჯერმე ავახსენეთ 9 აპრილი 1999 წლის 9 აპრილი ეს საბჭოთა მილიცია იყო მაშინ, არა პოლიცია, მაგრამ ქართველები იყვნენ და პატრიოტები იყვნენ და ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებიც გადაეფარნენ თვითონ იღებდნენ პირველ დარტყმებს და არაერთი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინეს, სწორედ მსხვერპლი კიდევ იქნებოდა გაცილებით მეტი და ალბათ შეიძლება უპრიანი იყოს, რომ სწორედ 9 აპრილის სიმბოლო, 9 აპრილის ძეგლი სწორედ ქართველი პოლიციელის ძეგლი დაიდგას, ოდესმე შეიძლება ეს მოხდეს კიდევაც და მადლობა თითოეულ მათგანს. და წეგან თქვენ თქვით, რომ ქართულ ერზე ხელის აღმართვა არავის ეპატიება, ეს არის მისი უსმენდესობის სიტყვები. ეს არის ის სიტყვა, რომელიც უნდა გაითვალისწინოს მართლა ყველა ხელისუფალმა და უნდა გაითვალისწინონ იმ ადამიანებმაც, რომლებიც დღეს ქუჩაში აპროტესტებენ და ხშირ შემთხვევაში ბევრმა არც იცის რას აპროტესტებს. და ბოლოს ერთი პატარა განმარტებაც უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ თქვენ თქვით, რომ
პერიოდ დრო იყო ისეთი, რომ ტელეფონებს შვლიდით და სხვა ოთახში გავდიოდით და ძალიან ბევრმა თქვა აქ მოწვეულმა სტუმარმა ვისგანაც ასაგანმარტებებს ვისმენდით ეს ფრაზა და ჩვენ გვესმის ეს ძალიან კარგად გვესმის, მაგრამ არა ვარ დარწმუნებული, რომ ახალგაზრდება, რომლებიც აქ იციან, ხვდებიან საერთოდ რაზე ვლაპარაკობთ, რა ტელეფონებს შლიდით, რა სხვა ოთახში გავდიოდით, რა რაღაცა მისტიკებს ვლაპარაკობთ და რეალობა იყო ასეთი, რომ დღე ერთი იყო და ყოველი დღე ყოველი საინფორმაციო თუ არ იწყებოდა მეორე მესამე გადაცემა იყო ვიღაცის ფარული ჩანაწერების გამოქვეყნება რომელიღაც პოლიტიკოსი ლაპარაკება ჟურნალისტი ვიღაცას ყველას წერდნენ ფარულად და ამით იწყებოდა ყოველი საინფორმაციო და ამას აბამდნენ შემდეგ რაღაცა ხშირ შემთხვევაში წარმოუდგენელ და დაუჯერებელ ბრალდებებს ზოგ შემთხვევაში ბრალდება შეიძლება რეალურიც ყოფილიყო ხო განცდა იყო ისეთი რომ მართლა ყველას უსმენდნენ ძალიან ბევრს მაგრამ აი ჩვეულებრივი მოქალაქეებიც კი დარწმუნებული იყვნენ რომ მათ უსმენდნენ და მაშინ ახლა ასეთი ტელეფონები არ იყო სხვა ტელეფონები და იყო ასეთი გავრცელებული ლეგენდა რომ ტელეფონს თუ დაშლიდი იქიდან თუ ამოიღებდი ბატარეას კვების წყაროს ამ შემთხვევაში ისიც ძალიან შორს უნდა ყოფილიყო ტელეფონიდან რომ ამ შემთხვევაში ვერ მოისმენდნენ რას ლაპარაკობდი, იმიტომ რომ გამორთული ტელეფონიდანაც ისმენდნენ თითქოს და ასე რომ განმარტო ახალგაზრდებისთვის ადამიანები იქცეოდნენ ეს ერთ ოთახში დებდნენ ამ და ტელეფონის დაშლილ корпуსს, მეორე ოთახში დებდნენ იმ ბატარეას, კვების წყაროს და მესამე ოთახში თვითონ გადიოდნენ და ლაპარაკობდნენ. რეალობა იყო თქვა ეს იმას კი არ მომბო. აი ესეთი შიში იყო დანერგილი და ამას ნერგავდნენ შეგნებულად რომ აი ჩვენ ეგეთი ხელისუფლება ვართ. ავტორიტეტებს დავამცირებთ, ვცემთ, ვაგინებთ ყველას თვალწინ. ჩვენ მოვუსმენთ უკანონოდ ადამიანებს და ამ უკანონო მოსმენებს გამოვაქვეყნებთ ტელევიზორში რომ ყველას ქონდეს შიში რომ პირველი ვუსმენთ და მეორე იმისი რომ ჩვენ არ გვეშინია კანონის დარღვევის იცოდეთ რომ ჩვენი შიში უნდა გქონდეთ და აი ეს იყო 26 მაისი იყო მართლა კულმინაცია რომლის შემდეგაც ძნელი წარმოსადგენი იყო რომ უცებ თავიდან აზვირთდებოდა ის ეროვნული ენერგია რომელიც ააზვირთა ბეძინა ივანიშვილის პოლიტიკაში გამოჩენა დიდი მადლობა ბატონო სოზარ შეკითხვები თუ არის ბატონ ლუკასთან ბატონ ლუკა, თქვენ თუ გნებავთ შეაჯამეთ თქვენი გამოსვლა, მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ. მით უფრო რომ იმ თვალსაჩინო წარმომადგენლებიდან, ვინც თქვენს გვერდით, ქალბატონი ნონას გვერდით მაშინ იმყოფებოდნენ, ძალიან დიდი ნაწილი დღეს ცოცხალი აღარ არის. ამიტომ თქვენ ბევრ მათგანსაც წარმოადგენთ აქ დღეს კომისიის ხდომაზე და დიდი მადლობა ამისთვის. ჩვენ რა თქმა უნდა არქივს გამოვიყენებთ, არსებობს საკმაოდ დიდარი არქივი, ვიდეო არქივს გულისხმობ, მაგრამ სულ სხვა მოწმის დასტური, რომ ის რაც ჩვენ ისედაც გონია რომ ვიცით, ეს ნამდვილად ასე იყო, ვინაიდან გარდაცვლილები უკვე ჩვენ წინაშე ვეღარ საუბრობენ. მადლობა ამისთვის, მადლობა ყველა იმ მედლისთვის, რომელიც თქვენ სამშობლოს მოუტანეთ. ქართული სპორტის ისტორიაში თქვენ უკვე ხართ ოქროს ასოებით ჩაწერილი და მადლობა იმ პოლიტიკური ბრძოლისთვის, რაც თქვენს თანამებრძოლებთან ერთად გაწიეთ. წარმატებებს გისურვებთ, წინ ბევრი გამარჯვება გვინდა კიდევ გქონდეს ჩვენ ქართულ სპორტში და მადლობა რომ ამისთვის თქვენ კვლავ მუშაობთ. დიდი მადლობა ყველას სტაჟიორებს, მადლობა რომ ესწრებოდნენ დღევანდელ ხდომას. ჩვენ ხვალ 10 საათზე განვაახლებთ ხდომას და 5 ჟურნალისტი გვეყოლება და ჩვენ ვისაუბრებთ სააკაშვილის რეჟიმის დროს მედიისა და უფრო ფართოდ გამოხატვის თავისუფლების უხეშად შელახვის ფაქტებსა და თემაზე. მე შეიძლება მადლობა გითხრათ. თქვენ ეხლავე მოგცემთ სიტყვას, მე მინდა ჩვენს მხარდამჭერ ჯგუფს, ტექნიკურ პერსონალსაც დიდი მადლობა გადაუხადო და პარლამენტის ადმინისტრაციას უთხრა მადლობა მუდმივი ხელშეწყობისთვის. ბატონ ლუკას უთმობთ სიტყვას და შემდეგ გამოვთავთ ეთერს. მინდა მადლობა გითხრათ თითოეულ თქვენთაგანს. მადლობა მინდა დღევანდელი პოლიტიკური რეალობის საჭერთ მხრობელებს, იმიტომ რომ დღეს ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე მე ვდგავარ პირადი ტკივილებისა და განცდის მიღმა და იქიდან ვაფასებ დღევანდელ რეალობას.
დღევანდელი რეალობა არის ერთი, რომ დღეს რო ჩვენ მშვიდობა გვაქვს, დღეს რომ საქართველოში ის ტრაგედია არტრიალებს, რაც მე აფხაზეთში გამოვიარე, რაც ჩემს მამას მოდარ კურტანიძეს 100 სიტყვია არ ახმარეს, იმიტომ რომ ქართველი იყო და ის დანარჩენ საქართველოში რო არტრიალებს, ეს არის დღევანდელი ხელისუფლების სრული დამსახურება. და არა იმიტომ რომ რაღაც ანგარებას ველი, არა იმიტომ რომ ვარ ჩემი სახელმწიფოსთვის შეწირული ადამიანი, ჩემი ცხოვრებით. და მხოლოდ მალაპარაკებს მადლიერება. ყველაზე დიდი რაც შეიძლება დღეს მე გამოვხატო დანარჩენ საქართველოსთან ერთად და ქალბატონოთეა იმ დიდ ბუმბერას ადამიანები, რომლებიც დღეს არ არიან და ჩვენი თანამებრძოლები იყვნენ და დღევანდელი რეალობა მათი დახმარებით რომ შეიქმნა, აი ამ უდიდესი პასუხისგებლობით ვამბობ სრულ სიმართლეს. მინდა თითოეულ თქვენთაგანს, რომლებიც უტეხად გახართ, ძალიან დიდი გამოწვევებით, ძალიან დიდი გლობალური რეპრესიებით, რომელიც მიმდინარეობს, მაგრამ დგახართ ღირსეულად, ყველას თითოეულს სახელი და გვარით გიცნობთ და ხართ ის ადამიანები, რომლებიც ხართ სრული პასუხისგებლები, რაც დღეს ხდება. ის რომ დღეს არის საქართველოში არ ხდება ის, რაც მე ჩემმა თაობამ და ჩვენმა თაობამ გამოიარა აფხაზეთში, სამაჩაბლოში, თბილისში. და ის ტკივილი, ის გოდება, შავად შემოსილი ადამიანები, რომ არ არიან მრავლად დღეს საქართველოში, ეს არის სრულად დღევანდელი ხელისუფლების ახალი თაობის, რომელსაც მართავს ძალიან ძლიერი ხელისუფალი, პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი და პარლამენტი, რომელიც ამისი ზედამხედველია ყველაფრის. მინდა თითოეულ თქვენთაგანს, მარტო ადამიანი, რაც არ უნდა დიდი ადამიანი იყო, რაც არ უნდა დიდი ძალაუფლება გაგაჩნდეს, თუ თანამებრძოლები არ ყავს ისეთი, როგორიც დღევანდელი რეალობა არის, მარტო ვერავინ არ შეძლებს. ამიტომ ღვთისა და ერის წინაშე მადლობას გიხდით. მინდა თითოეულ თქვენთაგანს წარმატება გისურვოთ და სადაც არ უნდა ვიყოთ თასა და ბარში, იცოდეთ რომ შეწირული თანამებრძოლები ვართ თქვენი. იმიტომ რომ საქართველოსთვის ვირძით და საქართველოს და ჩვენი ერის საკეთილდღეოდ ვაკეთებთ იმ ნაბიჯებს, რომელიც ეროვნულია. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამისთვის და იმ სიტყვებისთვის, რომ იმ ხალხთან ერთად და იმ ხალხის წარმომადგენლად წარმომაჩინეთ, როგორც ჭამოაბეჭივია, ტოტია იოსელინია, გოგი ქავთარაძე, რეზო ესაძე, სოსო ჯაჭულიანია და ის ადამიანები, რომელმაც ეს რეალობა თქვენთან ერთად მოიტანა. ეს რეალობა ჩვენ ბატონი შალვა ოგბაიძე ყავდა, თქვენ ბრძანდებოდით, ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი. ხვალ გავაგრძელებთ კიდევ იმ ჟურნალისტებთან საუბარს, ვინც 26 მაისს მოესწრო და დაზიანდა და იყო მსხვერპლი. და სწორედ იმისთვის, რომ გარდაცვლილებთან გასაუბრების საშუალება ბუნებრივია სამწუხაროდ აღარ გვაქვს. ჩვენ მადლობას დაგიბრუნებთ უკან, იმიტომ რომ თქვენ იყავით სათავეებთან იმ ბრძოლის, რამაც შესაძლებელი გახადა, რომ სხვებთან ერთად იბრძოდით და რომ ეს ხელისუფლება ყოფილიყო იქ, სადაც არის. ჩვენ ვცდილობთ ვიყოთ მტკიცედ აღმასრულებელი ხელისუფლება, საკანონმდებლო, ასევე საქართველოს პრეზიდენტი, მაგრამ უნდა ისიც ვთქვათ, რომ ჩვენ ამ სიმტკიცეს ვაჩვენებთ მხოლოდ იმიტომ, რომ გვაერთიანებს ბატონი ბეძინა ივანიშვილი და რომ არა ის სიმტკიცე, რაც მას აქვს და გადამდებია, ჩვენ რა თქმა უნდა მარტო ამას ვერ შევძლებით, როგორც თქვენ ბრძანეთ, რომ მაშინ ყველა პარტია იბრძოდა, ბევრი ვიყავით ოპოზიციონერები, არც ისე იყო საქმე, რომ ცოტანი ვიყავით, მაგრამ ვერავინ ვერაფერი ვერ შეძლო. ბევრმა თავი გაწირა, ჯანმრთელობა შეწირა, ბევრმა სიცოცხლეც შეწირა, მაგრამ შედეგი ვერ დადგა და შემდეგ ისევ ბეძინა ივანიშვილმა გაგვაერთიანა თავის დროზე და მადლობა მას ამისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ ქალბატონ ნონას მინდა კიდევ ერთხელ საჯაროდ მადლობა უთხრა ბატონ გია ბურჯანაძეს, რომელმაც
აი ეს არის მაგალითი გარდა სოსო ჯაჭვლიანისა და სხვებისა იმ ბრძოლის შედეგად შეწირული ჯანმრთელობისა ჩვენ ეს თვალხილულად დღეს ვიხილეთ, როდესაც მსახიობი გია ბურჯანაძე კლინიკიდან ორ სხვადასხვა თერაპიას სეანს შორის ჩაგვერთო და ბევრი ადამიანი ვინც დღეს სოციალი არ არის, იმიტომ რომ სააკაშვილის რეჟიმმა ის სახელმწიფოს ხელით გაანადგურა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და ხვალ 10 საათზე განვაახლებთ ჩვენს ხდომას. გთხოვთ გამორთოთ პირდაპირ ეთერი.